სანდრო, ხო, მოგაგებინაო? ვაიმე, ფრენკი! არა, სანდრო! სანდრო, ბოდიში! აი, მე ლოლაო, რა ვაიმე! ეს რა იყო? კაი, ამა თუ მოვგე ეხლა? აა, ვერ მოვგე. ვაიმე, what the fuck? მიდი, სანდრო, მიდი! მოგესალმებით მეგობრებო, ყველას დღეს ჩვენ ამ ვიდეოში ვიხილავთ Brawl Stars და მე სანდრო, აბა მიესალმე. და დღეს ჩვენ მე ვაპირებ, რომ გრიფი ავქაჩო 500 თასზე, საწყალი 7 ფაუერიანი გრიფი, რომელსაც ანუ ოქრო სკინი. ძალიან დიდი ხანი აღარ მითამაშია, წლებია და მოდის. აა, მე არ მითამაშია. სანდრო, შენ არასდროს არ გითამაშია, მოდი ამით დავიწყოთ. კაი, მოდი ახლა დავიწყოთ თამაში გრიფით. იმედი არ წავაგებთ მილიონ მატჩს და მარტივად დავქაჩავთ 500 თუ აი მოგდე ნიკა. წამო 400 არა, 400 იყოს. რადგან ახლა დიდი ხანი გავა. 500 თასზე თან მე დუელსაც ვითამაშებ, მე და სანდრო დუელსაც შემოგთავაზეთ. ეგრევე წავაგებ თუ არა? წავაგებ. კარგი, მოდი დავიწყოთ ახლა. ო, აგერ ემზია მეგობრებო. თავიყიდე. ბანძობა სკინი გაქვს შენ მახინჯო შენა. ო გადი, გადი აქედან, გადი, გადი. გადი აქედან. გადი აქედან. მაინც მოვყარი. და მაინც მოკალი, არა ვერაფერი ვერ მოგიტანა, მაგრამ აგერ სქვიქია. აგერ მაქსია? ნუ, რატო, ანუ მე ვიცი რომ მაქსია მოიცადეს? ეს მართლა არ ვიცი ვინა. მალე მოიგე. 9-10. ფავერკები. მე არ მოვდე. აა. გამოიცხე. ო სანდრო გაჩუნდა. ვაიმე, არა გადი. ნუ მეორე ადგილი ძალიან ცუდი არ არის, ნუ ახლა 10 ფოკო მომკლა თან. Play again სანდრო თუ არ გამოხვიდე. 400 თასზე ვქაჩავ. კარგად ვითამაშეთ. დებილობა არ გითხრათ. რამდენს ლაპარაკო მეც კი. სანდრო, მოდი შენ ცენტრში შედი, მე კიდე გარეთ ვივლი აქეთ. აი შიგრე ბუჩქებში. ბუჩქებში, ხო? ბუჩქებში არა, ბუჩქებში. კაი, მოიცა და დავიწყოთ. გახსნა ამ კუთხის. აია. დამატყა, დამატყა. გადი აქედან, გადი აქედან. სანდრო. მასთავარი ჯერ კიდევ 5 გუნდი დავრჩით. რაც მთავარი არაა, ძალიან ცუდია. მინდა ტოპ 3-ში მაინც გავიდეთ, რომ თასები მოგვემატოს. 400 თასი კაი იქნება. მოიცადე, აგერ ბია და შორიდან ძალიან რთული მოსაგერიებელი ბრავლერია, აგერ ბიბია უარესი დაჟე ახლოდან. სანდრო შვრები! გიჭედავ თამაში. გიჭედა, შენ ჭედა. კაი. ცუდი არა. სანდრო მომაწონს ქევესტი შეასრულა. რა, სანდრო რა იყო? რა? გამიჭედა ძალიან. ხო, ვიცით. სამწუხაროა. Brawl Stars შვრება ეგრე. აი ერთხელ იყო ჩემთან. თან მოგებინა. ხო მართლა? ჯერ ესეთი შეკითხვა არ იცი სანდრო, მოდი ამით დავიწყო. მოდი ო და ნიტა. მოუკალათ ნიტა და ავიღოთ power give. ვაიმე? What the fuck? სანდრო, ხო, მოგაგებინაო? ვაიმე, ფრენკი! არა, სანდრო! სანდრო, ბოდიში! დამან. გერად ყავ. ვაიმე, იგერ ივია და იგერ ლოლა. აი ქეჭი ხო და. აგერ რატო დადგი? აი, მოდი სანდრო, იმით დავიწყოთ რა, აგერ რატო დადგი ეს გაჯეტი. Muchas gracias, afición. Esto para vosotros. კაი, ეს მატჩი უნდა მოვიგოთ რა, ყოველ შემთხვევისთვის. Oh my god. Oh my gosh. თუ გინდათ შემოგთავაზოთ მეტი Brawl Stars-ის ვიდეოები, დაალაიქეთ ეს ვიდეო, იმედია დაალაიქებთ და წინა დაწყევლილი სახლი ძალიან ბევრ ნახვაზე ახვიდა და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და მინდა გითხრათ, რომ ფილმების გადაღებას ვაპირებთ ამ Oh my god. ხო? და დაელოდეთ. მაგრამ ჯერ Brawl Stars-ის ვიდეოებით უნდა ამოვიჯემოთ, იმიტომ Brawl Stars-ზე შემიძლია გავაკეთო ახლა კონტენტი და ფენკი, სანდრო? ხო. აი, მე ლოლაო, რა ვაიმე! ეს რა იყო? კაი. ვაიმე, ხმო. ეგრე დაადიზლაიქე სანდრო, ჩვენ ტოქსიკი მოთამაშეები ვართ. და ერთი მატჩიც გოკლია და მერეს მე და სანდრო დუელს ვითამაშებთ ერთი-ერთზე. მეგონი შეიძლება წავაგო, შეიძლება არა. ხო, სანდრო შეიძლება არ წააგო, შეიძლება წააგო. და ორივე კოლტით ვიქნებით, რადგან კოლტი და ბი არის დუელისთვის, მით უმეტეს ბაუნთისთვის, ეგეთი მაპისთვის კარგი. მე წავედი ადამიანებს მოვკრავ. და მერე იმ დუელსაც ვითამაშებთ, მეორე დუელსაც ბაუნთი რო არ არის. სიტყვით მეს ვინა ფოკო? ფოკო არა ფოკო. ფოკოა. ფოკოა, ხო, რას? ვაიმე, აგერ ის არის ჩემ დერილია ფრთხილად იყავი, სანდრო არ გამოგიგორდეს და აქეთ გაგაგორებს. Oh my god. ვაიმე, ახლა მე სანდრო, აი გამოგიგორდა. ვაიმე? ახლა მოკვდები. მეოთხეზე გასვლა არ გვაწყობს. ვაიმე? ვაიმე, მესამეზე გასვლა მაინც გვაწყობს. ამ მაქსმა ტვინი შეგვიჭამა უკვე და ჯობია მოკვდეს და სანდრო მოკვდა. დავაკარი. გაიქეცი. მოკალი დერილი ჩვენი. What the fuck? კაი, ამათ თუ მოუგე ახლა? ვერ მოუგებ. ვაიმე, what the fuck? მიდი სანდრო, მიდი, სანდრო, მოკალი, სანდრო. ვაიმე, რა სანდრომ რა შანსი გაგვიფუჭა მეგობრებო? ვაიმე, მოიგე! დავადიზლაიკოთ და ესე ჩვენი 400 თასი მეგობრებო. ჩვენი 400 თასიანი გრიფი, მერე 500 თასზე ჩავიყვან უცებ ვითამაშებ და აი ორი ბრაულერის გაძლიერება შემიძლია დაყო. და სანდრო ბარლი დააგდო, ესეთ ასე ჩვენი სანდრომ დააგდო ბარლი. მეგობრებო, ახლა ჩვენ ვითამაშებთ უცებ დუელს ბაუნთის, ცარი იმავს. რამდენი რაუნდი? ორი რაუნდი, ერთი კოლტით, ერთი ბიით, მოდი. და მერე ერთი რაუნდი კიდე ჩვეულებრივი დუელი, აი როგორც ხო იცი დუელი იყო. რა, ჩვეულებრივი დუელი, ან დუელი რო, ან დუელი რა. იგივე რატო არ იყო? ნუ ესეც დუელია, მაინც სხვანაირი დუელი. ანუ ის ნამდვილი იყო. ჰა? იგივე რატო არ იყო? იმიტომ რომ უფრო თანაბარი მატჩი იყოს, სანდროს უნდა აგეღო. მოდი აბა. ოიმე. მოდი. ნო. სანდრო მოვკალთ ეგრევე, იმიტომ რომ ნუბია. კი არა, კაი, არა, კაი მოთამაშეა, მაგრამ ნუბია რა. მოიცა. ერთ სიტყვით ესე გავანადგურებ სანდროს. და სანდრო დავადიზლაიქოთ, მოდი უცებ. მოიცა და ოიმე, სანდრო მოიხოდა. ოიმე, ავაცილე ყველაფერი. ესეც ასე. ძიერი ხა შენ, როგორ უნდა მოგკრა? ჩვეულებრივ. კაი, მოიცა და აი ასე და ასე. რთულია თამაში შენთან. ეგეც რა რთულია, სანდრო ტირის ხოლმე ისე. ავარ. კაი, არ ტირის ვიხუმრე. ნუ თუ 20-0 მოუგე მაგ შემთხვევაში. ესეც ასე easy. ეხლა ჰაიპერჩარჯი ჩავრთავ და სანდროს დარხეულია. ვაიმე. ჩახ სანდრო. რთულია. ვაიმე, ავაცი. ესე? სანდრო, ერთხელ მაინც მომკალი, ხო შეგეძლია? ვაიმე. აუ, მომკლა. ტემუსგან. მომკლა სანდრო, ხო. მანადგურებს. ერთხელ მომკლა მხოლოდ. ბაი. მე ანუ ეხა ავტოემი გამოვიყენე, თორე ავტოემს მე ხშირად არ ვიყენებ. კოლტით მით უმეტეს. და დავადიზლაიქოთ, მივადიზლაიქოთ სანდრო. მოდი ხა ბი აიგე სანდრო. მე ბიზე მაგარი სკინი მაქვს. არ მინდა მე. სანდრო, არ გინდა ეგრე უნდა. ანუ სანდრო, არ გინდა რას ქვია? უნდა აიგო ბი. ავა, მამა. აიგო სანდრო ბი, დაიწყო. უფრო თანაბარი მატჩი რო იყოს. სანდრო, გაჩუნდი. დავიდა. Let's go. და მოდი დავიწყოთ ჩვენი დუელი და B versus B ეგრევე. ოლი დაიყენა სანდრომ, ახალი ბრავლერი სანდრომ ახლა დააგდო. იქ არ იცით და ძალიან მგონი ჯობია გავჩუქდე. აი მე ჭედავს. მეც. და მოდი. სანდრო, ეგ დებილობა გაჯეტია. ჯობია გაჯეტის შეცვალო ხოლმე. აი მოიცა მიჭედავს. ოე, გამიჭედა ჩემ. და აჰა, ესე უნდა მოვარტყოთ. მოვარტყით ერთი მაინც. და ესეც ჩვენი ნადგური და დიზლაიქი. ორით მექანიკები ჯერ არ ვიცი. მოდი ამი დავიწყოთ. ამიტომაც არც კი ვიცი ახლა რას იზავს რომ მიუახლოვდები. აჰა. და გონი სუსტი ბრავლერია აშკარად ხო. ანუ აშკარად სუსტი ბრავლერია. გაჯეტით მოვკალი. მეც მიჭედო სანდრო, ერთნაირი ინტერნეტი გვაქვს. მე სანდრო. და ახლა მოდი მივასიკვდილოთ სანდრო, ჩვენი გრიფით, ოქროს გრიფით ჭედავს. მადლობა, ინტერნეტო. აგერ ბოარი კი არ სანდრო არის და დებილი ვარ და უცებ მივასიკვდილოთ და დავადიზლაიკოთ სანდრო და მეგობრებო დასრულდა ეს ვიდეო, ნახვამდის, გამეწერეთ. გამოიჭერეთ ახი. და მეტ ვიდეოებსაც ვნახავთ, კი არა, განახვით Brawl Stars-ზე. ნახვამდის.